ახალი საავადმყოფო შენდება საგარეჯოს რაიონში. GPI ჰოლდინგის მრავალპროფილიანი კლინიკა 30 საწოლზეა გათვლილი. მშენებლობა წლის ბოლოსთვის დასრულდება. მიმდინარე სამუშაოები პარლამენტის თავმჯდომარემ დაათვალიერა და საავადმყოფოს ძველ შენობაში მომუშავე ექიმებს შეხვდა. მომავალი 2-3 წლის განმავლობაში აუცილებლად დასრულდება ყველა მიმდინარე პროექტი. აუცილებლად მივიყვანთ ბოლომდე ინფრასტრუქტურულ მშენებლობას და ყველა სოფელს ექნება გზა, ექნება წყალი და გაზი. აუცილებლად გავაუმჯობესებთ ჯანდაცვის სისტემას, რომ ყველა რაიონულ ცენტრში იქნება ახალი თანამედროვე საავადმყოფო. აუცილებლად გავაგრძელებთ მოსახლეობის დახმარებას რთველის სეზონზე, რომ კახეთში რთველი ჩატარდეს ღირსეულად და ისე რომ მოსახლეობამ მიიღოს და იგრძნოს საკუთარი შრომის შედეგი. საგარეჯოში მივიღებთ ჩვენ 30 ადგილიან თანამედროვე ტიპის საავადმყოფოს და ეს არ არის მარტო საგარეჯოში, კახეთის თითქმის ყველა რაიონში შენდება და ამ წლის ბოლოსთვის და მომავალი წელს უკვე ეს ყველა საავადმყოფო იქნება დასრულებული. დღესვე დავით ბაქრაძე საგარეჯოს მოსახლეობას კულტურის სახლში შეხვდა და რეგიონში არსებულ პრობლემებზე ესაუბრა. თორსა პირველი პირისგან ვისმენთ ასეთ ინფორმაციას მივესალმებით. ეს ძალიან აუცილებელი და დროული იყო. ძალიან სასიამოვნო იქნება თუ ეს არ იქნება ერთჯერადი და კიდევაც გაგრძელდება.